ძალიან გემრიელი პეპის მაჩკად ეს მე რე. მაყოფილია. ძალიან ყვაყოფილი ვარ მაგრამ. არა, ერთი ძალი დავაგემოვნე, რომელიც ძალიან გემრიელი იყო. შენ მარწმუნე ერთვე. აი ხა შეგვიძლია გადავიდეთ ყველაზე მნიშვნელოვან თემაზე, ეს არის კულინარია, კულინარია მორჩი. რატო უყურებ? დაუბრუნდე. რაღაცნაირად უყურებს ხო? ჩიხია ეს კულინარია, ხო მოვიაპარაკოთ, რა არის ჩიხი? კულინარიას ტელევიზია არ უხდება ერთხელ რა, რა არის? კულინარია არის კარგი. უმნიშვნელოვანესი დარგი მეცნიერების გეთახმებით, მაგრამ ბაშა, არ უხდება კულინარია ლიტერატურა, ცოტა რომ იცი რა, ყველგან იმდენად აგრესიულია უკვე ეს კულინარიული ელემენტი ტელევიზიაში, რომ ჩემშიც იწვევს პროტესტს. უნებრივი ყველა აღზე რაღაცებს აწყობე და აკეთებ. არა, მე ცოტა დიეტის პრობლემებიც არის, ტონის პრობლემებიც არის და უფრო ხდება ამის. ჩვენი ამ ბლოკის სტუმარი ლაშა ბუღაძე, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის სტუდიაში. მაყურებელ შევახსენებ, რომ ლაშას ერთი წლის განმავლობაში რადიო შოკოლადის ეთერში ჰქონდა გადაცემა რადიო გადაცემების ციკლი დიალოგი ცენზურაზე. 57 გადაცემა შეგროვდა ხო ერთი წლის განმავლობაში. იცი რა მაინტერესებს, ეს ტექსის სახით შეკარი შენ რა განსხვავდება? რა განსხვავდება არის ამ შორის? ხო, ჯერ ერთი უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა თავიდან ვერ მოგესალმეთ ჯეროვნად. ესე იგი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს პრინციპში ეს არის ლექციები და ეს მართალია, ნუ მე ვარ ამის ასე ვთქვათ შემკრები ამ ტექსტების, მაგრამ მე ვარ აქ როგორც ინტერვიუერი ვიყავი. რადიო შოკოლადში გადიოდა მართლაც ერთი წლის განმავლობაში და ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს პროექტი იყო ესა, სადაც ჩვენ სხვადასხვა ადამიანებს, სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს ვიწვევდით და ვესაუბრებოდით მაგალითისთვის ლიტერატურები თავიანთი სფეროების მიხედვით ცენზურის გამოვლინებას, ვთქვათ ცენზურა და ლიტერატურა, ცენზურა და მუსიკა, ცენზურა და როკი, ცენზურა და სტალინიზმი, ტოტალიტარული ასე ვთქვათ სახელმწიფოები, მაგრამ ცენზურას ახორციელებს რეალურად ხო? ცენზურის გავლენა ადამიანის ბუნებრივია. კი. ამიტომ ეს არის ეს არის შეგროვებული აი აქ 57. შემდეგ უკვე ტექსტად გარდაქმნის დროს რედაქტირება გაიარა, ანუ სახეცვლილება განიცადა თუ იცი რა არის, ანუ მე გაშიფრვა მოხდა რეალურად, იმიტომ რომ ძალიან რთული იყო ეს იყო საუბრები. ხო, რადიო გადაცემები იყო, უბრალოდ შემდეგ უკვე თვითონ მოწვეულ სტუმრებს გადაუგზავნეთ ეს ტექსტებიც, მათ ამ ტექსტებს გადახედეს, გარკვეული შესწორებებით, ცვლილებები, უფრო კომენტარებიც დაურთეთ, თქვა რაღაცა ტერმინებს, თქვა მაგალითად თანამედროვე ირანი და ცენზურა, ხო, არის ერთ-ერთი თავი აქ. თქვა ირანული პლაკატის იდეოლოგიური, ასე თქვა, მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეს იდეოლოგია ბუნებრივია კავშირში არის გარკვეულ ცენზურასთან და რაღაცის შეზღუდვასთან, რაღაცა პროპაგანდირებას, რაღაც იდეის. აი თქვა რაღაცა სჭირდებოდა თქვა დამატებითი განმარტება. მაგალითად, ოღონდ ეს ცენზურის ეს ისა, რა ქვია, აი ეს კრებული არ გულისხმობს მხოლოდ კულტურას. პრინციპში შეგვიძლია ჩვენ წარმოვიდგინოთ, რომ კულტურის რეპრესიაა ცენზურა, მაგრამ მაგალითად პირველივე ინტერვიუ, პირველივე თავი იწყება, ვთქვათ, გიგა ზედანიასთან საუბრით, რომელიც საუბრობს ცენზურაზე და ფსიქოლოგიაზე, ფსიქოანალიზზე. ანუ ესე იგი, ფსიქიკაში არსებულ ელემენტზე ცენზურის, ოდესაც ფსიქიკა დევნის არაცნობიერში, ანუ ახორციელებს ფსიქიკა. ხო, ცენზურას, ვთქვათ, ფსიქიკურ ცენზურაზე გვაქვს ლაპარაკი, ვთქვათ, იდევნება რაღაცა მოვლენები, თქვა ჩვენ ქვეცნობიერში, სიზმრებში და სხვადასხვა, რომელიც არის ძალიან საინტერესო. ასევე ძალიან საინტერესო საუბარია ჩვენთვის, ჩემთვის და ბასასთვის ძალიან საინტერესო ამ ხრი, თქვა ლევან ბერძენიშვილი საუბრობს კომედიაზე და ცენზურაზე, თქვა არისტოფანეს მაგალითი, თქვა ანტიკურობაში რამდენად ცენზურა საერთოდ იყო თუ არა, ანუ რაღაცის შეზღუდვა. ხო და პრინციპში იმ დასკვნამდეც მივედით, რომ ანტიკურობაში, ანუ ელინიზმის აი ეს ოქროს ხანის დროს ცენზურა არ არსებობდა. პრინციპში რაღაც იდეალური გარემოა დემოკრატიისა, რომელიც სადღაც ჩვენ ძალიან ასე ვთქვათ 25 საუკუნის წინანდელ წარსულში არსებობს. მაგალითად, ნიგიბერ ისმა გორდეზიანი, რა კი ანტიკურობაზე ვლაპარაკობ, ისმა გორდეზიანი მიიჩნევს, რომ პირველი თეორიული ცენზორი არის პლატონი. თავისი სახელმწიფოთვის, სახელმწიფო, ანუ მოგეხსენებათ, პლატონის სახელმწიფო ეს არის უტოპიური სახელმწიფო, რომელსაც არაზოს არ უარსებია და იქ პლატონი მოგეხსენებათ, რომ იმისათვისო სახელმწიფო იყოს ძლიერი, იქ სენტიმენტები არ უნდა ახასიათებდეს სახელმწიფოს, ანუ ხელოვანები უნდა გაირიყონ ამ სახელმწიფოდან, ხო, პლატონი ასეთი უტოპიურ სახელმწიფოს ხატავს, რომელსაც არაზოს არ უარსებია, ვიმეორებ. და ასე შემდეგ, რა, სტალინი არის ერთ-ერთი მთავარი ცენზორი, ბასა მოგეხსენებათ, ჩვენ ხშირად მოდი შეგაცხოთ, რომ ისა
მიმართოთ ჩვენ დიალოგი, არის საკითხები ამ აქტავები და მოსმენილის ნაწილი მოსმენილი მაგადაცემების. არის მაგალითად ისეთ პრინციპში ეს ციგნი იმაზეა, რომ საშიშია როგორც ცენზურა, ასევე საშიშია რამდენად ბანალურად თანაშერდეს უცენზურობაც. აჰა. მაგარი ორი გადაცემა და ორი თავი შესაბამისად უცენზურობას და ცენზურაზე, ერთი არის უცენზურობა ვირტუალურ სივრცეში, მეორე არის როგორც მახსოვს უცენზურა და უცენზურობა ზოგადად საზოგადოებაში და ზოგადად ხო, ტერმინოლოგიური ასე ვთქვათ, არის კორექცია. ხო, იმიტომ რომ ციგნი ეხება ისეთ საკითხებს, როგორიც არის, ვთქვათ, სად იწყება ხელოვანის და ადამიანის თავისუფლება და სად შეიძლება დამთავრდეს. უცებედად სად გადმოწევს სახელმწიფო ამ საზღვარს, სადამდე მოგიშვებს, ვთქვათ, შენ თავისუფლებაში, ამიტომ ძალიან საინტერესო. და ბასა კიდე ბოდიში შეგაწვეტინებ, ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი, ვფიქრობ, ჩვენი საზოგადოებისთვისაც მნიშვნელოვანი, თვით ცენზურის ელემენტი. მაგალითად ირაკლი იმნაიშვილი საუბრობს თვითცენზურა და ჟურნალისტიკაზე ამ თემაზე. სადაც ძალიან მახასიათებელია, თქვა, ჩვენი დროისთვის, ჩვენი წარსულისთვის თუ სხვა თუ სხვა, როდესაც ჟურნალისტი რაღაცა საზოგადოებრივ საკუთარ თავის კორექტირებას იწყებს, ან რაღაცა სხვანაირად გადასხვაფერებულ ინფორმაციას გასწვის ან სხვადასხვა. იქვე, თქვა, ირაკლი იმნაიშვილი რახან ვახსენე, საუბრობს მაგალითად დაავადებებზე, თქვა, თვითცენზურა და ცეჰეპატიტი. ცენზურა და ცეჰეპატიტი, სადაც ადამიანი მალავს მიზესთა და მიზესთა გამო თავის დაავადებას, იმიტომ რომ ეს შეიძლება რაღაცა სხვადასხვა რეაქციები ამას მოყვეს, იმიტომ რომ ეს სტიგმაა და სხვადასხვა. მაგალითად ასევე ძალიან საინტერესო ელემენტია, გვახარია გოგი საუბრობს ცენზურა და საზოგადოება. რაც ასევე ძალიან აქტუალური თემა არის, ვფიქრობ. მივდივარ ისევ სტიგმებთან, სტერეოტიპებთან. ხო, ანუ როდესაც საზოგადოების რაღაც ნაწილი, ასე ვთქვათ, გაწეპებს გარკვეულ კლიშეს, სტერეოტიპს და საზოგადოების გარკვეულ ნაწილს აქვს ეს ინსტინქტი, რომ რაღაცა აკრძალოს, რომ რაღაცა გითხრას, რომ აი ასე ლაპარაკი არ შეიძლება, ვთქვათ, ასე წერა არ შეიძლება, ან ასეთი ფილმის გადაღება არ შეიძლება, ასე ჩაცმა არ შეიძლება. ხო, ანუ საზოგადოება შეიძლება ეს ჩინოვნიკი, ერთი კონკრეტული ადამიანი. ხო, თვითონ უნდა გახდეს ამკრძალავი. ანუ ობიექტურად ამაზეც საუბრობთ, რომ ის რეჟიმი, ვთქვათ, რომელიც ახორციელებდა ცენზურას ოფიციალურად, ვთქვათ, საბჭოთა კავშირი, ხო, საბჭოთა კავშირში ხო დაწესებული ცენზურა, რომელიც უამრავ სფეროს შეეხებოდა, დაწყებული, ვთქვათ, ხელოვნებით, სადაც უამრავი მწერალი, მუსიკოსი შეეწირა, ფიზიკურადაც, არა მხოლოდ მათი ხელოვნება, ფორმალიზმში ბრალდებას, აბსტრაქციონიზმში და ასე შემდეგ, მაგალითად, ფერებიც კი, გარკვეული ფერებიც კი წარმოიდგინა მხატვრებისათვის იყო ოფიციალურად აკრძალული. მაგალითად, მუქი იასამნის ფერი ითვლებოდა ბურჟუაზიულ ფერად. და ეს არ უნდა გამოეყენებინა, ვთქვათ, მხატვარს. ნუ ტექსტებზე უკვე საუბარი ზედმეტია. ნუ წარმო, ხო, ეხლა რაზე, ვთქვათ, იგივე მიხელ ჯავახიშვილი და სხვა, ხო. ბოდიში თეზურაზე გამახსენე, იმიტომ რომ ჩვენ ამ ციკლში ვკითხულობთ ადამიანების აზრებს სხვადასხვა ცენზურა და სხვადასხვა სფერო, საზოგადოება, ცენზურა და ხელოვნება, ცენზურა და თქო მეცნიერება, ცენზურა და პოლიტიკა, აქ თავებს შეხვდებით, ძალიან საინტერესოა და გამახსენე საბჭოთა კავშირი ახსენდა წერილები და ჯავახიშვილი ასევე გამახსენდა საბჭოთა კავშირი ცენზურა და სტალინზეც არის აქ საუბარი და სტალინის ეს და ჩაკვიანი საუბრობს ხაშური ძალიან საინტერესო და არის უგაკო მაგალითად საინტერესო ცენზური საინტერესო მოგონება წავიკითხე მისი მეუღლის თვალსაჩინო ამ ბულგაკოვზე რომ დაწერა პიესა ბულგაკოვმა ივან ვასილის ძე და მიიტანა თეატრში და თეატრში ცენზური ზის და კითხულობს და უთხრეს ცენზორმა უთხრა რომ და ცენზორი ეს არის აბსტრაქტული ჩვეულებრივი ადამიანი და აკაკუნებდი ადრე კარტ შეხედოდი და ის იმასთან იყავ და ცენზორმა უთხრა რომ ეს პიესა ვერ დაიდგმებაო ჩვენ სცენაზეო და ბულგაკოვს უკითხავს რატო ვერ დაიდგმებაო რა არისო ანტისაბჭოთაო ან რა დაინახეთ ანტისაბჭოთა მეო ვერაფერი ვერ დავინახეო ანტისაბჭოთა მაგრამ შეხო ჩემზე უკეთიციო რომ ანტისაბჭოთა არისო და პრინციპში ბულგაკოვის ეს პიესაც დაეკვემდება რა იმ ხრივ ცენზურას რომ ბულგაკოვის სახელი და გვარი გაქრა ამ პიესიდან ივან ვასილიზე ეს არის იმ ფილმის სცენარის საფუძველია რომელიც ძალიან ცნობილი იყო საბჭოთა პერიოდში ივან ვასილიზე იცვის პროფესიას გაიდა ის ფილმი ცნობილი სადაც ანუ ბულგაკოვი როგორც პრინც ციფში ტაბუირებული მწერალი საბჭოთა პერიოდში ის განიდევნა ამ სცენარიდან და შესაბამისად ხოჩოს ბასამაც შემდეგ ქართული ადაპტაცია გააკეთა. ხო, ის საინტერესო საკითხია. ეს ძალიან საინტერესო ისტორიაა. ის საინტერესო ისტორია, რომ ივან რისხანე მაშინ რომელიც არის ივან გროზნი ალბათ უფრო სწორი იქნება საერთოდ თუ არ ვთარგმნი. ივანე რისხანე, ხო. შეგვიძლია არ ვთარგმნით ივან გროზნი სათაურო ხო არ ვთარგმნით. იმანო როგორც გნება. ივანე გროზნი, თქვათ, იყო სტალინის პროტოტიპი, რომელსაც რუსეთი შეკრა, რომელსაც სტალინმა რომელსაც ნახევარ დედამიწა გაერთიანა. ხო, სტალინს ჰქონდა თვითონ მიმართება გარკვეული იდეოლოგიური ივანე რისხანესთან, რომ ეიზენშტეინის ეს პირველი ფილმი განსაკუთრებით იყო მოგესება სტალინ
Stalinის და ისტორიის ურთიერთობაც, ეს ანუ სტალინი არის ასევე დიდი ცენზორი და კორექტორი ისტორიკოსებისთვისაც, ხო? შეგვიძლია დღესაც ჩვენ სტალინის ვერსიით ვფიქრობთ ხშირად ისტორიაზე, ისე რომ ვერ წვდებით, რომ სამჯერ არის სტალინური ვერსია ოფიციალური ისტორიული მოდელების, ხო? ამ შემთხვევაში ივანე მრისხანე სტალინისთვის იყო რაღაც გარკვეული მეზი, როგორც გიორგი სააკაძე, როგორც სხვადასხვა და აი ამ კონიუნქტურაში არჯდებოდა როგორია სტალინისთვის იყო დიახ და ასევე გადმოვიდან თქვა ქართული ლიტერატურაზე რადგან წელობაზე საუბრობ და სტალინ და ცენზურაზე გადმოვიდან თქვა ხშირად გაგიგია თალბა და მაყურებელსაც მენდა რომ სტალინმა თავიდან აღმოაჩინა ილია ჭავჭავაძე ასე ხო ან სტალინმა თავიდან აღმოაჩინა ქართველებს ვაჟებ შაველა საქმე ის გახდათ რომ მანამდე სანამ სტალინი ეთყოდა ქართულ წერილებს და ქართულ წერათა კავშირს რომ თქვენ გყავთ ილია ჭავჭავაძე და შეიტანეთ სახელმწიფოში და ნუმალავთ და ვაჟებ შაველა ნუმალავთ მანამდე მანვე აგზავა და მისმა საყვარელმა პარტიამ აგზავა ეს და ბევრი ვერსია შეხოთაშორის რატომ დაუშვას წინააღმდეგე მაგრამ მოხსენება ბევრი ვერსია რატომ დაუშვა სტალინმა კლასიკური ლიტერატურა ქართული იმიტომ ბევრისთვის წარმოუდგენელია რომ გასაბჭოების შემდეგ კლასიკური, რასაც ჩვენ დღეს კლასიკას ვეძახით და მართლაცაზე, კლასიკოსები იყო აგზალული. და ამობდნენ და 20-იანი წლების მეორე ნახევრიდან ასეთი მიმართულება იყო აზროვნებაში და განათლებაში, რომ ქართული ლიტერატურა დაიწყო 21 წელს. ხო, ნუ ეს ბოლშევიკური ხო ხდებით და მაგრამ ისტორიის ხელახალი ბევრი ვერსია იმიტომ სტალინს ამბობენ რომ ეძახდნენ ველური ტომის წარმომადგენელს რომელიც მართავს ნახევარ დედამიწას და მეორე ნახევარს დაიპყრობს და საჩურის ბასა შეგახსენე ფაქტი ამ წიგშიც არის ძალიან საინტერესო ეპიზოდი ძალიან ესეთი ნუ პრინციპში არ არის დადასტურებული სრულად მაგრამ სტალინის გარკვეული კომპლექსი რომ თითქოს და ის შესაძლოა იყოს კულტურო ერის წარმომადგენელი მოხვა პუბლიკაციებს ძალიან უცნაურ პუბლიკაციებს ეს არის წარმოადგენდა 30-იანი წლების მიწურული სადაც პრინციპში უკვე ძალიან ძიმია სტალინური რეჟიმი მაგრამ სტალინის ცნობილი ცენზორის ასე ვთქვათ ფუნქცია გამოვლინდა იმითაც რომ შოსტაკოვიჩის ოპერა ლედი მაკბეტი მცენსკის მაზრიდან რომელიც დაიდგა მეიერჰოლდმა დადგა სტალინი პირველი მოქმედების შემდეგ დატოვა ეს ოპერა და შემდეგ რამდენიმე დღის შემდეგ პრავდაში ოფიციალურ საბჭოთა გაზეთში დაიბეჭდა უავტორო, ანუ ავტორის მითითების გარეშე საშინელი ლანძღვა გინება შოსტაკოვიჩის მუსიკისა და შოსტაკოვიჩის იდეების. და ეს ჩაითვალა. ხო, და დავასრულა ეს რომ რას ვამბობ რომ რა კონტექსში დაიწერა რომ ავხსნა. და როდესაც დაიწყო და პრინციპში პორნოგრაფიული მუსიკა უწოდა შეუფერებელი საბჭოთა საზოგადოებისთვის სხვადასხვა ინტელიგენციამ იმ ჟამინდელ მათ შორის მაქსიმ გორკიმაც რომელიც უკვე საბჭოთა კავშირში დაბრუნებული იყო და ის იყო ბაირაღი საბჭოთა მწერლობისა გორკიმ დაუწერა პასუხი პრინციპში ეს ინტელიგენტები ხვდებოდა რომ ამ პრავდის სტატიის უკან სტალინი იქნებოდა ბუნდოვანება მუსიკის მაგიერ ესე ერქვა სტატიას და პრინციპში აი იმ უსახელო ავტორის განკიკება დაიწყეს რომ ის ვერ ხვდება შოსტაკოვიჩის მუსიკას მასაკლია განათლება მასაკლია კულტურა ანუ ირიბად პრინციპში გაბედეს და ნუ ეხლა ბევრი ახლა მაგალითად ჩემ ერთ-ერთ სტუმართანაც საუბრობ მაგალითად გაგანიჯარაძესთან და პრინციპში შეიძლება რომ ეს ცნობილი ქართული კულტურის დეკადა რომელიც მოსკოვში ჩატარდა სტალინის ბრძანებით მოყვა სწორედ ამ მის კრიტიკას უარას ინემდურეში მე ძალიანაც კულტურული კონტექსტი თუმცა კაცმა არის ხო კულტურული იდენტობა თუ ეროვნული იდენტობა სტალინის შემთხვევაში ძალიან პირობითი მოდით მაყურებელს რო არ დაგხვდეთ დაბეშტილება რომ მარტო სტალინზია საუბარი და მარტო საყურებელზე ხა მინდა წიგნის სიახში დავხვდეთ აქ არის თემები ისეთი როგორიც არის ძალიან ტკივნეული და ერთი შეხედვით აბსურდული მაგრამ მეორე შეხედვით გამაუგნებელი თავისი სისასტიკი და აბსურდულობა თქვა მაგალითად 17 მაისი ორი წლის წინანდელი ამაზეც არის აქ საუბარი საუბარია სიტყვაზე თქვა სექსუალურ უმცირესობებზე საუბარია ასევე ისეთ ძიმე თემებზე და ტკივნეულ თემებზე მაგალითად როგორიც არის ქალთა უფლებები და ცენზურა ჩვენ საზოგადოებაში ჩვენ მენტალიტეტში არა მარტო მამაკაცებში არამედ ქალებში იმიტომ რომ ცენზურა თქვა ქალებში რომლებიც გარკვეული ძალადობის ობიექტები არიან და ვერ ამბობენ არ ამბობენ და სხვადასხვა ასევე აქ შეგიძლიათ მოისმინოთ და წაიკითხოთ უკვე თემები არის თუ არა ცენზურა თქვა თანამედროვე ლიტერატურაში და გამომჩა უბრალოდ ახლა გამახსენე როდესაც ჩვენ საუბრობდი ჟურნალისტიკაზე და თვით ცენზურა ცენზურაზე ხო აქ უკვე რომელი უფრო საშიშია მაყურებლისთვის და
ჟურნალისტი, რომელსაც თავზე ახვევენ რაღაცა ცენზურა, თუ თვითცენზურა, ეს კიდე ჩვენ ეხლა ვართ ამ პერიოდში. Და პრინციპში ის ელემენტი ძალიან მნიშვნელოვანია, თქვა, ცენზურა, რომელიც ტრანსფორმირდა დღევანდელ რეალობაში პოლიტკორექტულობად, როდესაც ჩვენ რაღაცების თქმა არ შეგვიძლია. იმიტომ რომ ეს არაეთიკურია. არის თუ არა ეს ცენზურა, ეს შეკითხვაც. იდეაში ცენზურამაც რაღაც სახესხვაობა გაჩნდა ხო დროსთან ერთად. პრინციპში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, საერთოდ უპირველეს ყოვლისა ალბათ არის დამეთანხმებით ახალგაზრდებისთვისაც, რომელთაც შესაძლოა რომ აი ეს ცენზურის ესეთი რადიკალური მაგალითები, სადაც იშვა თქო ტოტალიტარულ რეჟიმებში, თქო ნაცისტურ გერმანიაში, საბჭოთა კავშირში, სადაც ადამიანებმა არ იციან რეალურად რა არის საბჭოთა კავშირი, აი მათ გაიგონ სინამდვილეში როგორ ავლენდა საბჭოთა რეჟიმი საკუთარ თავს სხვადასხვა ასე თქო საზოგადოების ფენებთან მიმართებაში, სფეროებთან მიმართებაში. მე მინდა ბოლო კითხვა დავსვა, სანამ ვიტყვი რომ ლაშა შეხვდები თქვენ უახლოს დღეებში ამ წიგნის ფესტივალზე, ხო შაბათს იქნება 6 საათზე, ესეც 6 საათზე ესეთქო პრეზენტაცია, სადნო მოვიდეს მაყურებელი ივენტში ფილარ შვილიში ფილარმონიის საკონცერტო დარბაზის პირველ სართულზე, ხო? და ბოლო კითხვა თუ შეიძლება ძალიან მოგვიწვია, რატომ უნდა წაიკითხოს ეს წიგნი და რა საკზეა გათვლილი შეიძლება? ხო, მე პრინციპში ნუ ამ წინაშე ასე ვთქვათ პასუხი და გამომდინარე თითქმის გავეცი პასუხი, მე მაინც ვფიქრობ რომ ეს ახალი თაობისთვის, ახალგაზრდებისათვის იქნება ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ შე შემთხვევაში თუნდაც ჩვენი უახლოესი გამოცდილება საბჭოთა კავშირი არ იყოს რაღაცა 200 და 300 წლის წინ, ეს არ არის სხვა პლანეტა, პრინციპში სხვა პლანეტაა, მაგრამ ეს იყო 30-40 წლის წინ და რეალურად რა რეალობაა ეს? ანუ ის პრობლემები ტინეიჯერები უყველანაირი, ეხა მოდი ასაკობრივად ნუ განსაზღვრა ძალიანაც, მაგრამ ტინეიჯერებისთვისაც და სტუდენტებისთვის იქნება თუ სხვა თავსო ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ის პრობლემები, რაც დღეს ჩვენ საზოგადოებასაც აქვს, ხო, მენტალიტეტში, ვთქვათ, გარკვეული თვალსაზრისით კულტურაში, ჯგუფებს, უბრალოდ ყველა საზოგადოებას ხადია, ვერ დამახასიათებთ ასე, აი ეს ტრადიციად გველგოს სწორედ ამ საბჭოთა პერიოდიდან და აი რა არის ეს ტრადიციები, როგორი ეხლა მაგალითად იმ დონეზეც არის ხოლმე შეფასებული ერუდიციის პრობლემა, რო აი როდესაც ცენზურაზე საუბრობდით ერთ-ერთმა სტუდენტმა გოგონა მითხრა რომ ცენზურა არის კარგი და რატომ როდესაც ჩავეკითხე დიალოგში ბასასაც მოუყვები, დიალოგში აღმოვაჩინე რომ მას თურმე მიაჩნდა ცენზურა უცენზურობის ანტონიმი. ანუ ვიფიქრე რომ ასე არის ჟარგონული სიტყვების კორექცია, უზრდელურად ლაპარაკი არის ცუდი და ამიტომ ცენზურაც არის კარგი. აი წარმოიდგინეთ, აი ეხლა მე ძალიან ესეთი უტრებული მაგალითი მოვიყვანე, მაგრამ პრინციპში ამას შეიძლება განმარტება და მით უმეტეს, როდესაც ასეთი ძალიან საინტერესო მართლა სტუმრები და ავტორები ყავს. მოკლედ მიუმართავთ ყველას, რომ ლაშა ბუღაძის დიალოგი ცენზურაზე მე ვარ აქტუალური ინტერვიუერი, ასე რომ ჩემი წიგნი არ არის, მე ვარ მიბრძანეთ შეიძინეთ დაინტერესდეთ მე თვითონ ძალიან მაის აღამოს 6-ი არის წიგნის პრეზენტაცია. იქო შეგიძლიათ იყიდოთ წიგნი, ხელი მოაწეროთ ავტორს, მოისმინოთ ლექცია 45 წუთს განმავლობაში და ასვლა ჩვენი ჩვენერი საღამოგელ დიდი მადლობა მომზადებისთვის. ჩვენ ბატონ ბატონ ველოდება და მე მეგონი ასე საინტერესო ბლოგი გველის ნამდვილად რეკლამის შემდეგ. მადლობა.